ვაგრძელებთ spot trading ბოტებთან დაკავშირებით განხილვებს. ეს არის რიგით მე-6 განხილვა და ამ მოკლე ვიდეოში გაჩვენებ თუ როგორ უნდა ავაწყოთ spot trading ბოტი limit order-ით. ჩვენ შეგვიძლია მივუთითოთ range საზღვრები, რა საზღვრებში შეგვიძლია ვატრეიდოთ ეს ბოტი და გავხსნათ მარკეტით. ასევე შეგვიძლია დავაყენოთ limit order-ით. და გაჩვენებთ ჩემს სტრატეგიას. ავირჩიე 2 ტოკენი, ერთი სუი ან მეორე ტონი. ამ შემთხვევაში სუიზე შევაჩერებ არჩევანს და ვნახოთ. პირველ რიგში ერთხიან ჩარტზე ან 15 წუთიანზე გააჩნია დროის რა მონაკვეთში გვინდა, ფასის ცვლილებას დროის რა მონაკვეთში ველოდებით. უნდა ავარჩიოთ მაგალითად ფასის დიაპაზონი. თუ ფასი შემცირდება 5%-ით, ამ შემთხვევაში სუის ფასი იქნება $2.14. 5.28%-ით თუ შემცირდება, ამ შემთხვევაში იქნება 2.14 მისი ფასი. ამ შემთხვევაში ვარაუდობ, რომ ფასი შემცირდება დღის განმავლობაში, შესაძლებელია შემდეგ გაიზარდოს, მაგრამ მთავარი არის გახსნის წერტილი. ამ შემთხვევაში გადავდივარ trading ბოტებზე. შემდეგ ვაწვევი spot grid bots. აქედან ვირჩევთ რა თქმა უნდა tokens. შემდეგ გადავდივარ რომ ჩავწერო ფასი ხელით, მივუთითო range და range მინდა იყოს $2.50 და $2.99 სრულიად საკმარისი. ან $3.10. გრიდებს ავტომატურად დავაყენებ. მინიმალური არის $43.70. ამ შემთხვევაში მოვუმატებ. $40-დან 50-მდე გრიდი არის ნორმა. გააჩნია ტოკენის ვოლატილობას, გააჩნია რამდენი გვაქვს ბალანსი და გააჩნია ასევე range-ს რა შუალედში ვატრეიდებთ, რა შუალედში გვინდა რომ ივაჭროს ამ trading ბოტმა. აქ უკვე price range ავირჩიეთ, გრიდების რაოდენობა არჩეული არის, თანხის რაოდენობა. მინდა რომ $100 გავუშვა ამ ბოტში. შემდეგ აგვშლით დამატებით სეტინგებს და აქ არის მოცემული შესვლის ფასი. აი აქ უნდა დავუწერო $2.14 და აი აქაც ჩანს რომ როდესაც აი ამ ტოკენის ფასი შემცირდება 5.27%-ით, ამ შემთხვევაში აი ეს კონკრეტული ბოტი დაიწყებს ფუნქციონირებას. შემდეგ ვაწვევით შექმნას. აქ გამოდის ყველა მონაცემი, რაც დაკავშირებული არის ამ spot grid-თან. და აქაც არის მონაცემი, რომ როდესაც მარკეტის ფასი მიაღწევს $2.14, აი ეს ბოტი შეისყიდის კონკრეტულად ამ ფასზე 29.01 sui tokens და შემდეგ დააყენებს ავტომატურად გაყიდვის ბოტებს $3-ზე და 10 ცენტამდე. თუ ეს პირობები აკმაყოფილებს ჩვენს მოთხოვნებს და აკმაყოფილებს ჩვენს მიზნებს, დავადასტურებთ და აქ გამოჩნდება ჩვენი trading ბოტი, რომელიც არის მოლოდინის რეჟიმში და ჯერ არ გახსნილა. გადავალ ახლა ანგარიშზე. შემდეგ გადავალ trading ბოტებში და აი აქ არის ჩვენი
ბოტი. შეგვიძლია ეს შევამოწმოთ, რა მდგომარეობა გვაქვს. აი აქედან შეგვიძლია თუ არ არის გახსნილი ამ ფასის საპირისპირო მიმართულებით წავიდა, ძალიან გაიზარდა და იმის შანსი რომ ჩვენს მიერ მითითებული შესვლის ფასამდე მივიდეს, უკვე შანსი ძალიან ცოტა არის. ამ შემთხვევაში შეგვიძლია გავაუქმოთ და ეს $100 ისევ დაგვიჯდება ჩვენს ანგარიშზე და შეგვიძლია უკვე ახალი ბოტი ავაწყოთ, ახალი რეინჯებით და ახალი შესვლის ფასით. ამას დაველოდები დღის განმავლობაში ვნახავ თუ გაიხსნება ეს ბოტი, სხვა შემთხვევაში დავხურავ და ახალი შესვლის ფასს მოვუძებნი. მოკლედ სულ ეს იყო SpotGrid ბოტის გახსნა limit order-ით. თუ რაიმე კითხვები გექნებათ ამასთან დაკავშირებით, შეგიძლიათ დაწეროთ კომენტარში და გადავიღებ მომდევნო ვიდეოში შესაბამის ახსნას. მოკლედ ყველას წარმატებას გისურვებთ დროებით.